რობერტ ლეპაჟი, ჯორჯიო სტრელერი, ჯონ მალკოვიჩი, პიპო დელბონო და კიდევ სხვა ბევრი ვარსკვლავი თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის სტუმართა რიგებში უკვე იყვნენ. როგორი იქნება ფესტივალის მე-11 სეზონი და რას უნდა ველოდოთ ახალს ამ კითხვებზე პასუხის მისაღებად, Music Box-ის გადამღები ჯგუფი ფესტივალის გუნდისთვის გამართულ ერთ-ერთ ფოტოსესიას ვესტუმრეთ. გაირკვა, რომ 2019 წელს ფესტივალის სამი ახალი მოვლენით წარდგება. თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალს ახალი მიმართულება Art Market-ი დაემატა. გარდა ამისა, ბრიტანული სეზონის ფარგლებში 5 სპექტაკლი იქნება წარმოდგენილი. მათ შორის ფესტივალის პირველი კოპროდუქცია ბრიტანეთის საბჭოსთან ერთად, რომელიც outdoor პროგრამის ფარგლებშია. ასევე წლევანდელ სეზონზე თბილისობის ფარგლებში წარმოდგენილი იქნება საჰაერო თეატრი. გამორჩეული მთლიანად არის ფესტივალი, იმიტომ ჩვენ ყოველ წელს რაღაცნაირად მიუყვებით სამყაროს მაჯის თემას. ყველა მიმართულებით. ისტორიულადაც, გეოგრაფიულადაც, მეცნიერებითაც, ასე ვთქვათ, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი ხელოვნება და თეატრი განსაკუთრებით არის ის სფერო, რომელიც ყველაფერს ამას ითვისებს და ისრუტავს ძალიან წარმატებით. და წელს ჩვენ დიდი აქცენტი გავაკეთეთ თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებაზე. თანამედროვე ტექნოლოგიებზე, როგორც თეატრში ახალ სახვითენაზე, რამდენიმე სპექტაკლი გვაკეთეთ და მათ შორის კეთრად გამორჩეული არის სპექტაკლი დოკი. ეს არის მულტიმედია ოპერა, იტალიელების პროდუქცია. 23 სექტემბრიდან 24 ოქტომბრის ჩათვლით სხვადასხვა ლოკაციებზე, მათ შორის მარჯანიშვილისა და გრიბოედოვის თეატრში, ევროპისა და ორბელიანის მოედანზე მაყურებელს 15 სპექტაკლის ნახვის შესაძლებლობა ექნება. ბუნებრივია, ეს ყველაფერი დიდ ენერგიასა და ძალისხმევას მოითხოვს. ძალიან რთულია მოლაპარაკებების პროცესი, ტექნიკური პროცესი, publicity-ის პროცესი. რა თქმა უნდა, რთულია, მაგრამ ეს არის ჩვენი საქმე და ის ყველას ძალიან გვყვარს და ვცდილობთ, რომ სირთულეს მაქსიმალურ სიმშვიდით შეხვდეთ, მონახოთ გადაწყვეტილება. ძალიან კარგია, როცა კარგი პარტნიორი გვხვდება. და მათთან ერთად წვიტავთ იმ ყველაფერს, რომ რაღაცა ის არა გვაქვს ანალოგებით იცვლება და მუდმივად მოლაპარაკებები. შეგახსენებთ, რომ თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი 2009 წელს ქალაქ თბილისის მერიის ინიციატივითა და კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით დაფუძნდა. 10 წლის განმავლობაში კი ფესტივალმა 170 საერთაშორისო კომპანიას მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან უმასპინძლა.